საქართველოს პრემიერ-მინისტრის თქმით, უკრაინის შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრის იური ლუცენკოს მიმართვა, ვანო მერაბიშვილის საქმის გამხილველი მოსამართლისადმი კატასტროფული და შეურაცხმყოფელი იყო. Ეს განცხადება ირაკლი ღარიბაშვილმა იმედის გადაცემა პოლიტიკის დროშის სტუმრობისას გააკეთა. Მისი თქმით, ლუცენკოს არ აქვს უფლება სუვერენული სახელმწიფოს დამოუკიდებელი სასამართლოს მოსამართლეს შეურაცხმყოფელი სიტყვებით მიმართოს. Მისივე განცხადებით იგი გაკვირვებულია იმით, რომ უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეს კოტე კუბლაშვილს ამ ფაქტზე რეაგირება არ მოუხდენია. Ჩემთვის პირადად ეს ფაქტი იყო კატეგორიულად მიუღებელი, ხო კატასტროფული ჩემთვის და შეურაცხყოფელი პირადად ჩემს როგორც მოქალაქისთვის, რომ ჩამოდის ყოფილი ასე ვთქვათ ნიშნობარ ბინარის ადამიანი, რომელიც ქვეყნის მოქალაქეა, მას არ აქვს უფლება, რომ ჩვენი ქვეყნის სუვერენული სახელმწიფოს დამოუკიდებელი სასამართლოს მოსამართლეს ამგვარი შეურაცხყოფელი სიტყვებით მიმართოს. Და მე საერთოდ გამოუცა სასამართლოს თავმჯდომარის, ასე ვთქვათ, კოტე კუბლაშვილის პასიურობა მიმართულებით. Მე მიმაჩნია როგორც მოქალაქეს, რომ ეს ფაქტი იყო აბსოლუტურად მიუღებელი. Და ძალიან საეჭო, რატომ არ გააკეთა არავითარი რეაგირება. Მე მოუთხოვე რეაგირება საგარეო საქმეთა მინისტრს და შინაგან საქმეთა მინისტრს ასევე მიმართე, რომ გამოეკვლიათ ის კანონიერი საფუძვლები, რის, ასე ვთქვათ, თუ რა, ასე ვთქვათ, როგორი იმყოფებოდა ეს ადამიანი სასამართლო დარბაში, მაგრამ მე მივიღე განმარტება, რომ მოსამართლეს უნდა მიეღო გაწყვეტილება მისი დაკავების და შემდგომ ადმინისტრაციული ჯარიმის შეფარდების თაობაზე. Ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებას უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარემ უპასუხა. კოტე კუბლაშვილის თქმით, ის თავად არის გაოცებული იმ ფაქტით, თუ რატომ არ ახდენს პრემიერი რეაგირებას, როდესაც კონკრეტული მინისტრები მოსამართლეებზე ზეწოლას ცდილობენ. Რაც შეეხება იური ლუცენკოს სასამართლოს ხდომაზე ყოფნის ფაქტს, მასზე დასწრება ყველა მსურველს შეუძლია. Ხოლო როდესაც ესა თუ ის მოქალაქე პროცესის მიმდინარეობისას განცხადებას აკეთებს, მისი დაჯარიმების საკითხი მოსამართლის გადასაწყვეტია. Მეც ძალიან გაოცებული ვარ ირაკლი ღარიბაშვილის პასიურობით, მაშინ როდესაც მისი გუნდის ერთ-ერთი წევრი, მისი მთავრობის ასე ვთქვათ წარმოადგენელი მინისტრი გამოდის სულ ახლახანს მოხდა ეს და მოსამართლეების მიმართ პირდაპირ ზეგავლენას ახორციელებს ტელევიზიით, პირდაპირ ეთერით. Რაც შეეხება თვითონ ამ ფაქტს, ეს არ არის არავითარი საფრთხის შემცველი მოსამართლეთათვის, იმიტომ რომ ბევრი ესეთი ავყია ადამიანი დადის ხოლმე სასამართლოში და რაღაც ასე ვთქვათ თავის განცხადებებს აკეთებს და ეს მოსამართლეებისთვის უცხო არ არის და ისინი ძალიან კარგად უმკლავდებიან ესეთი რიგითი მოქალაქეების თუ ადამიანების სხვა მხარეთა წარმოადგენლების მხრიდან ესეთ შეფასებებს. Მათ აქვთ უფლებამოსილება, რომ თუ კი დარბაზში ადამიანი დარბაზიდან ადგება და რაღაცას იტყვის, მაშინ დააჯარიმონ ან გააძევონ დარბაზიდან. ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებას საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარეც გამოეხმაურა. კახა კოჟორიძის თქმით, ლუცენკოს განცხადებაზე უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარის გამოხმაურება არაადეკვატური იქნებოდა. მოსამართლის მიმართ გამოთქმული პრეტენზია ყოველთვის დასაბუთებული უნდა იყოს, მაგრამ მხოლოდ უკრაინის ყოფილი მინისტრის მიმართ არ უნდა ითქვას ეს. ჩვენი ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირები ასევე მსგავს ან უფრო უარეს განცხადებებზე გაუკეთებიათ და მაშინ მსგავსი ინიციატივა არ გამოჩენილა. უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარეს რომ აქ საკითხზე განცხადება გაეკეთებინა, ჩემი აზრით არ იქნებოდა თვალად ადეკვატური. ნაციონალური მოძრაობის წევრის გოკა გაბაშვილის თქმით კი პრემიერის მიერ იური ლუცენკოს მისამართით გაკეთებული განცხადება საქართველო-უკრაინის ურთიერთობას საფრთხეს უქმნის. ბატონი ღარიბაშვილი ნოგაიწვალებს ლუცენკოს თავის პოლიტპატიმრული ასე ვთქვათ ვადა მოხდილია უკვე იანუკოვიჩის ხელში ციხეში და ასე რომ ღარიბაშვილის რისხვა აქ სულიად უადგილოა. მან ჯობია მიხედოს თავის თავს და მიხედოს თავის მინისტრებს, რომლებიც ყოველდღიურად შეურაცხყოფას აყენებენ სასამართლო სისტემას, საკუთარ სახელმწიფოს და ამითი რასაც ლაპარაკობდა გუშინ ღარიბაშვილი საფრთხეს უქმნის საქართველო-უკრაინის ურთიერთობას, ასევე რომ ლუცენკო არის ძალიან პატრიოტული ადამიანი, პრეზიდენტ პოროშენკოს მრჩეველი ამ წუთებში. უკრაინის შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრი იური ლუცენკო 14 ივლისს თბილისის სააპელაციო სასამართლოში ვანო მერაბიშვილის საჩივრის განხილვის პროცესს დაესწრო, სადაც რეპლიკის სახით თქვა, რომ მოსამართლეს ვანო მერაბიშვილის უფრო ეშინია, ვიდრე თავად ვანოს მოსამართლის გადაწყვეტილების.